Dakitxaven tu ara kartografebis sakmeze Mikhail Saakashvilis es kitkva dghevandel sasamartlos khnomaze daiso, tumtsa prokurors konkretuli pasuxi ar gautsia. Kitkva mashamde gachnda, rats mozmis saxit Zurab Noghaideli daikitkha. Qopil premiersa da ushishrobis sabchos tsevs kitkvebi datsvisa da braldebis mkharebma dausves. Mas kitkhes mtavrobis uplebamosilebis shesakheb Noghaidelis tkmit sasasqro zonebze prezidenti iqo pasuxis mgebeli. Datsvis mkhare ambobs rom Noghaidelisgan ver miiges pasuxebi, ras shetankhmebebi arsebobda Azerbaijantan. Sazgris delimitatsiis sakitxse da ra tipis informatsiis gatsvla moxta saxmtsipoebs shoris. Noghaidelma mediastan komentari ar gaaketa is sakartvelos premier-ministris tanamdebobas 2005-7 წლებში იკავებდა. Prokuratura amtkitsebs rom soret am periodshi moxta sakartvelos territoriis kveqnis interesebis saziyanot gadatsema. Vimaze rom arsebuliqo tsloba informatsia rom arsebobs ragats dokumenti nebismieri uka nebismieri sabuti romelis chven molaparakebebshi moqtsinda upiratesobas amaze reagirebas ki ar gavakotsebdi marto rogorc premieri met nebismier chans sazogadeobri pozitsiashi amaze gavakotsebdi autsilobat reagirebas on ganmarta vimasats rom rogorc premieri dartsmunebuli va rom aseti sabutis moqoeba sheudzlebe kho dges tva pirobitsa me aseti sabutis moqoebas ver sheudzlebs avaravdot magra mashin aseti საბუთი თუ ასეთ საბუთი არსებობდა მოყოლებას ვფიქრობ რომ შეძლებდი. სხვა შეკითხვა თუ გაქვთ? ბატონეივარი, ყოველ პროცესზე ერთი და იგივე თქვენი კომენტარი და მერე ჩემი კომენტარი არ მოგბეზრდათ? რა აზრი აქვს? თუ თქვენ ფიქრობთ რომ აზრი არ აქვს, შეგიძლიათ არ მიიღოთ მონაწილეობა. ეს არის ერთი წამ ბატონ გიორგი, ეს არის შეურაცხყოფელი, როდესაც საათობით მოწმეებს კითხავთ ამხელა რესურსი იხარჯება, თქვენ არანაირი უფლება არ გაქვთ შეხედულ და ყოველ პროცესზე სასამართლო ისმის თქვენგან რომ აზრი არ აქვს არაფერს. მოსამართლე, თქვენ გამი არ იყოს მომართული. რა მნიშვნელობა აქვს? მოსმესთან მიმართებაშიც არის მომართული, მე ვკითხე ბატონო, ვერ ხوار და ვკითხე თქო და მომიპასუხა აზი არ აქვს. მას აქვს უფლება ადვოკატს გაუზიაროს საკუთარი შეხედულება, მოსმესთან მომდენო კითხვის დასმას აქვს თუ არა. გამიზნულად ამ პოზიციის დაფიქსირება ყოველთვის ხდება ისე რომ გავიგო მე, ისე რომ გაიგოს დარბაზმა. როდესაც შეთანხმდა შეხედულის მიმდებარე ან რეჯის კომპლექსის მიმდებარე ნაწილი, აი ეს საკითხი არის სასაზღვრო დაყვებული პრეზიდენტთან იქნება გათავარა შეთანხმება. უნაყოფილი იყო აუცილებლად, მე ასე მგონი. ესე იგი მოწმე განაცხადა, რომ არ იცის, როდის შეთანხმდა ჩიჩკიტურის საკითხი და არ იცის ვინ უნაწილებდა პროცესში, არ იცოდა, როცა პრემიერ-მინისტრი იყო და თქვენი განცხადება კითხვაზე პასუხი, რომელიც ბატონ პროკურორს გაცეთ, ეფუძნება მხოლოდ თქვენს ვარაუდს, სწორად მესმის, ხო? არა, მე ეფუძნება ჩემს ვარაუდს და ეფუძნება ის, რომ ეს პრეზიდენტის კომპეტენცია იყო ეს საკითხი.